schlafen, dann hat Jürgen gesagt, agitatier Samuel. Ah, jetzt bin ich schon so rasch. Jetzt kann man mich nicht sagen, ich habe mich nicht mehr gehalten, dann kann ich mich nicht unterschieben. Mach ich mal so. Gashu, Petro, jetzt bin ich. Gashu, ich bin nicht mehr gehalten, dann kann ich mich nicht mehr gehalten. Ანუ მე რეგისტრში ვითხოვ ყველაფერს. ის რომ კომისიის წევრი ქუჩაში არ უნდა გამოვიდოდეს და ქუჩური გარჩევები არ უნდა ხდებოდეს, რომ აგიტაციას ატარებს. ეს არ უნდა, ეს მოვითხოვე და გამომაძევა საარჩევნო უბნიდან. მოვითხოვე ის, რომ ელემენტარულად საშუალება მქონოდა დავკვირებოდი და გადავადგილება ყოფილიყო ჩემთვის შეუძლებელი. ამ მოიგეთ. ამ მოიგეთ. ამ მოიგეთ. ხალბატონ არაძლებს ეს მე ჩამოვედი მე ქვემოთ ფანჯარაში აი კვირო და ეს რაღაც არაძლებს არაძლებს იყურებას ამჟამად გაეკეთებია